დაუსვით კითხვები საყვარელ ადამიანებს, რამდენიც გინდათ, როგორც გინდათ. Ასე ქვია გადაცემა. ბარიერი არ აქვს. არა აქვს, უსაზღვრო. შენ აი 25 წლის განმავლობაში. ერთი წუთი. დაიკო ერთ წამში. ერთი ვიცი, რომ უნდა შენ აი არ ვიცი, აბობოქრებულ კითხვებს შორის უნდა იტრიალო, ანუ ისეთი გადაცემა ინტრიგა. ანუ ვიცი რომ აინტერესებს 25 წლის განმავლობაში, ანუ ვერა მოწურე ჩემთან დაკავშირებით კითხვები. არა, მე ძალიან ბევრი კითხვები. დაგიგროვთ. აი ეხა პირველი ყველაზე ესეთი კითხვა რა. აი შენს აზრით დუეტი რო იქმნებოდეს ხა თავიდან, რა სახელს შეურჩევდი? მეტრონომი ჩამირთე. თუ ფიში საათი ჩამოწმე. მართლა მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენი დუეტი ნახე უკვე მაგ სახელზე, იმდენი გვიმშელია, იმდენი გვიცინია, იმდენი იუმორი ყოფილა. ზოგი დუეტი საქართველო ასე გვაცხადებს და არა, გაცხადებს არა, დუეტი ჯორჯია რო შეიქმნა ეს სახელი. Მე მახსოვს რომ შევქმენით კონკრეტულად უშუალოდ ესე ფესტივალის თვის და ნუ რადგან გავიმარჯოთ მე ესე მოგდგამს და ნუ წლებია ამ სახელს. ფოთაშორის შენ გაწუხებს ეს სახელი. იცი რა არის, ხო ეხა ესე რო თქვა რომ ეხა რო დუეტი ახლიდან იქნებოდეს, ნუ რა თქმა უნდა ჯორჯიას არ დავარქმევდი. ხო და მაშინ შენ თამა გეკითხვა, რას დაარქმევდი? ხო და არ მახსოვს ჩვენ რა სახელები გვქონდა მაშინ. რამოდენიმე იყო. არ მახსოვს. აი ბევრ ხვდები, აი დუ რაღაც ინიციალებით ალბათ სახელი. მაკარატი, რატი მაკი. არა, ინიცია, აი რაღაცა ისეთი ცოტა რაღაცა თანამედროვე დრო ჟღერდეს, ადვილად დასამა. ამ ნუ ამაზე ხა უნდა ჩავრიოთ მაშინ. ეხა რო გაგიშვან ევროვიზიაზე. შაქარლა მასკიტრიელი ფიგრი. ანუ ევროვიზიაზე რო გაგიშვან, შენს აზრით იცი აი მაგ კითხოს საკუთარ თავსაც უსვა. ანუ ჯერ ეს მკითხე მივდივარ ჩემის ნებით. ად შენ სულ ყოველთვის წინააღმდეგი იყავ, მაგრამ აი ეხა შენს გადმოსახედიდან მაგასახშია. ადრე უფრო შანსი გქონდა თუ ეხლა? ადრე რა თქმა უნდა, აი ჩვენ რომ მოვიგეთ 2008 წელს იურმალა, ჩვენ უნდა წავსულიყავით 2009 წელს. შეიძლება ასეც იყოს საჭირო. ხო, ასეთი გამარჯვების მერე შეიძლება რომ ვერ გაგემარჯვა. ანუ გამარჯვებაზე ჩვენ იურმალაში არ გვეფიქრია. ხო, აი. ხალხს გვაწუხებს შენი პირადი ცხოვრება. ჩემ პირადი სად არის ჩორილია სად დიდისიო. ანუ არ გვაწუხებს ძალიან, აწუხებთ რომ აი რატი რატო არ ოჯახდება და რატის დღეს მითხრეს რატის შვილი. მე რატის ბუწინასთან მეტყველე. კი არ მიწინასთან მეტყველე, მე მგონი შენ დამთავრს. იცი რა თავისუფლება ყველაზე კარგია. ნუ აი ეგრე ხა, ნუ ძალიან მომწონს, როდესაც ვარ თავისუფალი. ანუ სახლში რომ ვიღაც დაგხვდეს, ქალბატონი შენი მეუღლე. იცი რა არის, ნახე უყურე. არა, რა მოხდა? მე ძალიან სიამოვნებს ჩემს სახლში მოვიდეს ადამიანები, ვისაც სიტყვაზე არ ეჭვიანებენ, ან არ რაღაცა ზედმეტი ისტორიების და აი ყოველ კომფორტული გოგო რომ მოვიყვანოთ? არ არსებობს ეგეთი. არ არსებობს, ანუ სულ ყოველთვის რაღაცა პრობლემები ახლა ოჯახში და აი მაგის თავი არ მაქვს. კი არა, ოჯახი ნამდვილად კი ისეთი. ხო, აი რაღაცნაირად ისე ფაქიზად შესანარჩუნებელი. მარტივად არ შეუძლიათ ყურება რაღაცა. მოგიტნენ და გაიგონ შენი პრობლემები. შენ ხო ადამიანია? არა, მე ხო ძალიან ძიმე ვარ, ჩემი გაძლება ერთ მარტივი. ვერძი. დეპრესიული? არა, არ ვარ დეპრესიული, უტყუ. ბოლოს როდის იყავი საერთოდ შეყვარებული? რასაკში მე ვიყავი აკადემიაში რომ ვსწავლობდი. აი მე რაც ხო იყავი რა ფჭირს. არ ვიყავი მე რაც ხო ფჭირს. არა. ჩემი ისტორია არ მახსოვს. წლები არ მახსოვს. ძალიან კარგად ყვები ხოლმე რაღაცებს. ჩვენზე რა ზოგადად დუეტზე ყველაზე ესეთი რა ჭორმა გაგაღიზიანა. უი მე და რა ერთი ჭორი ტრიალებს რო ერთად იყავით, ერთად იყავ. არაფერი ვაფშე. ერთი კიდე დაემატა რომ სალომე შენი შვილი, ყველა შვილი ყოლია ბიჭო. ოი დედა. ბაბუაც გახდი. არა, შენი გაზ შენ ხელში გაზდილი ის კი არის, მაგრამ ნუ აი ეგ ემატებოდა და დღემდე არის ეს სურვილი რომ ისე უხდებიან ერთმანეთს და ისე მღერიან და რაღაცა რომ ნუ ყოლას ხო იცი, არც მიკვირს მე. აუხტენელი ოცნება. რატი? მუდამ შენს მანქანას რატო ჭირდება ევაკუატორი? მე ეს ჩემი დამსახურება, მე ვაშუქებ ამას. მე ვარ რეჟისორი ამ ყველაფრის და იცი ხალხს აქ მე მგონი მე უნდა ვიარო. ან ტარება არიცი? ან
mancana cravs gaumartavi, amuțurot, ha? An mancana cravs gaumartavi, an sușari, ha? Meu picro pro mesame variante, anume la sușari. Martla, ai. Ar ogut, ii sa dați bolus ceva. Bedi, argi, ma, ksra, bedi, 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 Magi, care este targetul? Ce obții la tine? Marto, duet, alone. Ce vii anat moi? Ce ziceți? Argagiș, pa, ara, ara. Mașin gaițo, lezi bine. Mezeru moi, da. Mi. Ici hubi, romeli gaxende pa. Da, merg arga cherry geba. Ce ai nici hubi, mai ce de. Da, picr, da. Ghet, cu imi. Da, seriozul ăla, mai e cum. Mi-am să ne vorbim, la perioadă, deci, ce ai rupt, ai cum ușa obi. Tu canși. Tu canși rom ușa obi. Și e havi, dacă ți se pare buli, are să surul, e rom nevaz. Ce nu e, ce era. Ai. Mașina. Ești mare bus, nu dark, nu da. Ha, nu ra, gata, mă uc, sunt de hopat, ara, bau, șuri, gata, se bada. Mere. Agar mahsos, anu, ce mi-a zrit gamoft, cui? Mere. Da, ce gami prast. Dați-mă, de ce am bloc audi pe elas. Ho, anu, ra, gata, agar, este detalul, ra, ar mahsos, da, mahsos, este drugata. Macanit. Cabrezebuli. Cabrezebuli, deși ardin se chiar, e mase, e roze, e mase. Mi-a Chubabdit, hamme, upros simgheris etem. Eg, nu, este tema. Șeni tonalobari, cu ce mi tonalobari, o da, asta șemdec. Nahe roguri companii, roguri da vasa helebdici, ai am companias, teli eris megobar companias. Otchmut stati procenti, otchmut stati hamet procenti, am companii sarge bubs. Ei, companie gahlot hot sailing. Argat canal ce hot sailing. Istoria da. Mezogadat, ho, ai iskiara, ragața, nu, dan, micirs, ai naheram, micirs, ai se, ragața, ai se, idu, da, ești, da, micirs, mirce, un iarup, idu, da, hotseili, ai se, didi, hnis, da, hloe, piti, kneba, ați tert medicinis. Martalica! Șegat mogeța! Prizi hot seiliscan, sastum rog astelo mare. Psihis ziri. Aha, șenes. Tanti ti matul. Me? Eha, me max șentvis. Să ce faci? Da, tu gamoit, nu am pitros. Mașin, șent smoigip. Mă un mea lui ți-l să ce faci smoigip. Mețuna, am o vatrie lui. Buclet. Ok, kitho aris eseti. Ramdeni gamomtseri qavs hot sales. Shenis azri. Gamomtseri, ao. Anu follower. Autsileblat 9 milioni, autsileblat, magram chota vimsjeleb, ra. Aba kargat moifikra da mets chavichqitebi. Pentru că este compania, da, este isari, platforma ro, o veldre și izleba, ati ata si moi mai. Ani, ce milion, an, mai ce chavic. Mai ce chavic, ce pe mai. Hutas șvidi atasi follower. Nu șvidi atasi tasti. Nahe, ho, nu. Mare mai izgad, mă cuțem să o țel și în pris. Cai, mă, de-a mă șenim, nu? Ia, așa, dar mă tațo. Am șenira, Aris. A, ce nici ce scofi. Am mai chiar ai cine bude și niadri ce mi-a găsit spaiul. Mă mego naro ragața. Hamburger. Și hoț am aghi cuar. Da, sucși. Hot sale izga hamburger s-ar vrea de bine am tip. Ai pizza, nu? Ai rad ce pereba hot sale. Ai fantastic.
Fantastiuri, n-am tăiat. Ei, fantastiuri, fantastiuri de zâlind, de dimineață, hot sales. Armat, ebe, bici, de pevri, de pevri, de pevri, de pevri.